Bakurianeli sportsmenis, Nodar Kumaritashvilis gardatsvalebidan 5 წელი გავიდა. Მოციგურავე, რომელმაც 2010 წლის 12 თებერვალს უისტლერის ოლიმპიურ ტრასაზე სიცოცხლე ტრაგიკულად დაასრულა, მშობლიურ დაბაში გაიხსენეს. 5 წლის თავთან დაკავშირებით Nodar Kumaritashvilis საფლავზე ოჯახის წევრები და ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები იმყოფებოდნენ. Ეს 5 წლის თავი შეუსრულდა ნოდარის იმ ტრაგიკული შემთხვევის მერე 5 წელი გავიდა. დღეს პატივი მივაგეთ მის სულს. დასამთავრებელი დაგვრჩა მუზეუმი, რამაც ამინდემა ვერ შეგვიწყეს ხელი. ვერ მოასწარდა ერთ თვეში. Ყველაფერი თოვლი დადნება თუ არა, ყველაფერი იქნება გაკეთებული. 5 წლის წინ, როცა ის გაემგზავრა კანადაში ოლიმპიადაზე, ველოდებოდით სასიხარულო ამბავს მისგან, მის გამარჯვების ამბავს. Მაგრამ დატრიალდა ტრაგედია, რომელმაც შეძრა მთელი მსოფლიო. Ჩამოსული ტურისტები მოდიან ამ ადგილას, რომ პატივი მიაგონ ჩვენს დიდ სპორტსმენს. Tragiculat დაღუპული მოციგურავე დაბა ბაკურიანში შობის სახელობის ტაძრის ეზოშია დაკრძალული. Საფლავისა და მისი მიმდებარე ტერიტორიის მოწყობა დღემდე მიმდინარეობს. Გარდა ამისა იგეგმება ნოდარ ქუმარიტაშვილის სახელობის მუზეუმის გახსნაც, სადაც სპორტსმენის ნივთები და სიგელები იქნება განთავსებული. Უშუალოდ რაც შეეხება ნოდარის სულის უფრო საყოფად დაგეგმილ პროექტს, რასაც ჰქვია პარკის რეაბილიტაცია და განახლება. Თავად ხედავთ, მიმდინარეობს ეს პროცესი, ჯერჯერობით შეჩერებულია კლიმატური პირობების გამო. ეზო კეთილ მოეწყობა, მოიკიწლება ქვაფენილით, ღობის რამოდენიმე ფრაგმენტი არის დარჩენილი, ისიც გაკეთდება, იქნება მწვანე გაზონები, ავტოსადგომი განთავსდება ჩვენგან ხელმარცხნივ. 12 თებერვალს ნოდარ ქუმარიტაშვილის გარდაცვალებიდან 5 წლის თავზე ბორჯომისა და ბაკურიანის მიტროპოლიტმა მეუფე სერაფიმე მიცვალებულის სულის მოსახსენიებელი პანაშვიდი გადაიხადა და აღნიშნა, რომ ნოდარ ქუმარიტაშვილის სახით ქვეყანას არა მხოლოდ სპორტსმენი, არამედ ერთ-ერთი მორწმუნეც დააკლდა. და მინდა კიდევ ერთხელ მოვიხსენო და დავლოცო მისი სახელი. Შეიძლება ითქვას, რომ Nodari sahit, sakartvelom dakarga, ara ubralot unicheresi sportsmeni. Dakarga uagresat, ketil shobili, mortsmune, uagresat, mortsmune, erdguli, erisa da, eklesiis akhalgazda. Nodar Kumaritashvili საქართველოს ოლიმპიური ნაკრების წევრი იყო. 2010 წლის 12 თებერვალს ოლიმპიური თამაშების გახსნამდე რამდენიმე საათით ადრე მან კანადაში უისტლერის ოლიმპიურ ტრასაზე ერთ-ერთი ბოლო სავარჯიშო დაშვების დროს მართლა დაკარგა და ტრასის ბორცს შეეჯახა. Რის შედეგადაც იგი ციგიდან ამოვარდა და ტრასიდან მოშორებით ლითონის კონსტრუქციას შეეჯახა. Სასწრაფო დახმარების ვერტმფრენიტის მაშინვე საავადმყოფოში გადაიყვანეს, თუმცა სპორტსმენის გადარჩენა ვერ მოხერხდა. 21 წლის ბაკურიანელი მოციგურავე საავადმყოფოში მიყვანის შემდეგ გარდაიცვალა.